Ideea este că am găsit salma bine, s-a risc cronica ursat, se mele, am cuat așa și zevarda gamușobașina. Spet operația cu ecnis mașta, bit samartal dam cualebman narco realizatore bidak, au espirda pe Richard Hua cronica și. Rogoria cu ecnis economicuri imt gomare oba energou sapt hoba da permere bishel șescoba premierii zganțhadeba cronica și. Narcodanașaulistul este acau boli atse meti adamiani, am o rebulie didio de nobit schoada schoasa his narcoticul in utiereba. Maștaburi spet operația dili de ancoechnis maștabit ramdini miad gilze chatar da macioris poni jalași. Kogebașulis kuchaze spet operația spira de tremzuanelub da criminaluri poliției sahali uprosei temur kubadace. Adgilze mușaups Mariam Kartuelishvili, Mariam dasrul de tuara sagamuzebă mokmede bebi poni jalași. Are Levan, საგამოძიებო მოქმედებები ჯერ არ დასრულებულა, სწორედ ამ წუთებში კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები, ასევე სპეც დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები დალუქულ მანქანას, ასე თქვათ, აყენებენ შესაბამის სატრანსპორტო საშუალებაზე და ამის შემდეგ უკვე გადაიყვანენ სპეციალურ სადგომზე. Სავარაუდოდ, სწორედ ამ მანქანიდან სამართალდამცველებმა ამოიღეს მტკიცებულებები, რადგან მანქანასთან დაკავშირებით მუშაობდნენ ექსპერტები კრიმინალისტები მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები მანქანა დალუქეს და გადაყავთ სწორედ ამ წუთებში სპეც დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები რჩებიან ადგილზე კაჩი ცხედავს მაყურებელი ამ საცხოვრებელი სახლიდან ორი ახალგაზრდა მამაკაცი დააკავეს 20 და 22 წლის მამაკაცები ისინი როგორც ადგილობრივები ჩვენ გვაუბნებიან არიან ძმები როგორც თქვენც აღნიშნეთ ამ აქ სპეც ოპერაციას ფონიჭალაში გოგებაშვილის ქუჩაზე პირადად ხელმძღვანელობდა კრიმინალური პოლიციის ხელმძღვანელი თეიმურა სკუპატაძე, მან რამდენიმე ხნის წინ დატოვა ეს ტერიტორია, დაკავებულები უკვე გადაიყვანეს სავარაუდო დროებითი მოთავსების იზოლატორში. Ახლა მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, როგორც კაჩი ხედავთ, სპეც დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. Ახლა საგამოძიებო მოქმედებას ატარებენ, მიყავთ დალუქული მანქანა სპეციალურ სადგომზე, სავარაუდოდ ამ მანქანიდან ამოიღეს დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება, თუმცა ეს ჯერჯერობით არის დაუსუსტებელი და დაუდასტურებელი ინფორმაცია, ისაც დანამდვილებით ვიცით, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებისგან და პირადად თეიმურას კუპატაძისგან არის ის, რომ სპეცოპერაციების ფარგლებში რამდენიმე სპეცოპერაცია ჩატარდა დღეს ქვეყნის მასშტაბით, დაკავებული არამხოლოდ საქართველოს, არამედ უკრაინის, ყაზახეთის და რუსეთის მოქალაქეები. ჯამში 10-ზე მეტი ადამიანია დაკავებული და როგორც კუპატაძემ თქვა, დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები ამოღებული. Დაკავებულია 10-ზე მეტი ნარკოდამნაშავე და რეალიზატორი. Ჩხრეკის შედეგად ამოღებულია სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები დიდი რაოდენობით და ასევე რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხა. Ეს ადამიანები ახდენდნენ ქვეყანაში ნარკოტიკების შემოტანას სხვადასხვა გზებით, არიან დაკავებული როგორც საქართველოს, ასევე უკრაინის, ყაზახეთის და რუსეთის მოქალაქეები. Spet დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები სავარაუდოდ ტოვებენ ადგილს გოგებაშვილის 11 ნომერს. Ჯამში კი გეტყვით, რომ დაახლოებით 10-ზე მეტი პირი არის დაკავებული ქვეყნის მასშტაბით, სავარაუდოდ ნარკო რეალიზაციას უკავშირდება დაკავებების სპეცოპერაცია. Როგორც მოისმინეთ, შინაგან საქმეთა სამინისტრო კრიმინალური პოლიციის უფროსი ამბობს, რომ რამდენიმე ქვეყნის მოქალაქე არის დაკავებული. Რაც შეეხება ადგილობრივებს, ისინი ამბობენ, რომ ახალგაზრდები იყვნენ დასაქმებული, ჰქონდა თავიანთი კომპანია და არაფერი იციან ნარკო რეალიზაციის შესახებ. Სოფელში ხელოსანია გრასდაგეთები, შვალერიაგეთები. Ორი წმები არიან, კი, ეხლა რომელი არიან დაგაგებული არ ვიცით. 22 წლის მე ვარ, ჩემი დოლია რა. ბიჭები მუშაობდნენ, კი, მამამისთან. Აი სახლის მალი არ იყვნენ რა. 263 მუხლით დაიწყო გამოძიება, როგორც უკვე გითხარით, დაკავებული 10-ზე მეტი პირი ფონიჭალაში სპეცოპერაციის ფარგლებში. Საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება, დაკავებულია ამ სახლიდან ორი სავარაუდოდ ნარკორეალიზატორი და 10-ზე მეტი პირი არის დაკავებული. ისინი გადაყვანილები არიან წინასწარი მოთავსების იზოლატორში. Მადლობა, ფონიჭალიდან მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა.
Strategia აღმაშენებელი მეათე მოწვევის პარლამენტში ორი დეპუტატი დარჩა. Პარტიიდან წამოსვლის შემდეგ დღეს თეონა აქუბარდიამ ტელეკამერებთან განმარტება გააკეთა თუ რატომ დაუწუნა სტრატეგია აღმაშენებელ სტრატეგია. Ირკვევა რომ აქუბარდია საპარლამენტო ცხოვრებაში მეტად ჩართვა სურდა განსაკუთრებით პარლამენტში შექმნილ სამუშაო ჯგუფებში რომლებიც ევროპული რეკომენდაციების შესრულების მიზნით შეიქმნა. Ეს მთავარი საკითხი აღმოჩნდა რის გამოც აქუბარდია სტრატეგია აღმაშენებელს გაემიჩნა. Ninu Arguliani gagvaცნობს აქუბარდია ვაშაძის პოზიციებს და შეფასებებს ოპოზიციის იმ ნაწილზე, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ქვეყანა კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს. Levan, მაშინ როდესაც სტრატეგია აღმაშენებელი ოპოზიციურ ერთობაზე და პროევროპულ მოძრაობაზე საუბრობს, თავად სტრატეგია აღმაშენებელს პარტიის წევრები ტოვებენ. თეონა აქუბარდია დღეს დეტალურად საუბრობს, რა გახდა პარტიიდან წამოსვლის მიზეზი. ის ამბობს, რომ მას პარტიის დისტანცირება საპარლამენტო საქმიანობასთან არ მოსწონს, სწორედ ამიტომ ეს არის მთავარი მიზეზი, რის გამოც ის უკვე სტრატეგია აღმაშენებლის რიგებში აღარ არის. აქუბარდია აცხადებს, რომ ახლა მნიშვნელოვანია, რომ დეპუტატმა იმუშაოს პარლამენტში, მათ შორის ისეთ მნიშვნელოვან პროცესებში იყოს აქტიურად ჩართული, რომელსაც ევროპული დავალების შესრულება ჰქვია. აქუბარდიას ამ განცხადების შემდეგ ბუნებრივია ჩვენ გიორგი ვაშაძესაც მოვუსმინეთ, რომლის ტონიც დღეს საკმაოდ მკაცრი იყო. Არსებობდა განსხვავებული პოზიციები, მათ შორის ტაქტიკასთან მიმართებაში მუშაობის საპარლამენტო და აქედან გამომდინარე ეს არ არის ახალი და ემოციურ ფონზე მიღებული გადაწყვეტილება. მე მაქვს განსხვავებული პოზიცია მათ შორის მუშაობის პროცესთან მიმართებაში პარლამენტში, მათ შორის 12 რეკომენდაციაზე მუშაობის შესაბამისად მე წარმატებებს ვუსურებ სტრატეგია აღმაშენებელს. მიზანი გვაქვს საერთო ეს არანაირ დაბრკოლებას არ შეგვიქმნის არც მე და არც სტრატეგია აღმაშენებელს მათ შორის იმ მიზანთან მიმართებაში, რომელსაც ჰქვია ქვეყნის ევროპული მომავალი. რაც უფრო მეტი გავერთიანდებით პროევროპელი, რაც უფრო მეტი საერთო სამოქმედო გეგმა გვექნება, მით უფრო სწრაფად დავამარცხებთ იმ ოლიგარქულ რეჟიმს, რომელიც აგერ 31 კითხვა ჩამოვწერეთ, აი ამ 31 კითხვაზე არსებს პასუხს ჩვენ კი არა, ჩვენს დასავლელ პარტნიორებს. ამიტომ ყველას, ვისაც აქვს განსხვავებული აზრი, შეგიძლიათ ეს 31 კითხვა მიუტანოთ და წაუკითხო და აბა რას გიპასუხებენ ამ 31 კითხვაზე, მათ შორის თქვენს მიერ დასახელებულ პიროვნებას. ძალიან ძალიან მაღალი ალბათობით, 99%-იანი ალბათობით, მომავალი წლის ბოლოსაც ჩვენ გვექნება უარი სტატუსი. ეს არის კითხვები, რის გამოც ჩვენ ვერიღებს სტატუსს და სამი შარი პასუხი იმ კითხვაზე. ომი გინდათ კითხვაზე პასუხი არ. Ქვენ მოისმინეთ ზურა ჯაფარიძის პოზიციაც, ზურა ჯაფარიძე სტრატეგია აღმაშენებელთან და დროასთან ერთად ერთი მოძრაობა და ამ მოძრაობის წევრები საზოგადოებას ბოლო რამდენიმე კვირა არწმუნებენ, რომ საქართველო კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს, რაზეც ბუნებრივია მოვისმინეთ შეფასებები საკანონმდებლო ორგანოში, მათ შორის მართველი პარტიისგან, რომლებიც დღეს ღიად უწუნებენ ოპოზიციას სტრატეგიას და ღიად ამბობენ იმასაც, რომ ზურა ჯაფარიძის, გიორგი ვაშაძის და ელენე ხოშტარიას სურვილი არ არის, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს და სწორედ ამას ემსახურებოდა მათი ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში, ბრიუსელში ვიზიტიც. მართველი პარტია ამბობს, რომ ოპოზიციას, რომელსაც სურს, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს ქვეყანას, ისინი მუშაობენ პარლამენტში, სამუშაო ჯგუფებში და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ქვეყანამ ევროპული დავალების შესრულება შეძლოს. Კიდევ ერთხელ ხედავთ, რომ ამ ადამიანების მთავარი მიზანს წარმოადგენს, რომ მოახდინონ ქვეყნის საბოტაჟი და რეალურად ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რომ სახელმწიფომ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მეორეს მხრივ ეს არის ნათელი გამოვლინება, თუ როგორ ხდება ოპოზიციური სუბიექტების მხრიდან ევროკავშირის ინსტიტუტებში გამართული შეხვედრების ცუდად გამოყენება. მაშინ როდესაც ამ შეხვედრების შემდგომ სუბიექტები, პოლიტიკური სუბიექტები აკეთებენ ამ განცხადებას, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და ეს არის ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯი. ეს ერთობა არის ერთი მიზნის გარშემო, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღოს ამ ხელისუფლების პირობებში, ანუ ამ ციკლში. მეც არაფერს არ ემსახურება ეს ერთობა. მათი შეხედულებები 12 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით მართლაც შესრულების მიზნებს რო ემსახურებოდეს სამუშაო ჯგუფებში და კომიტეტის ხდომებზე და პარლამენტის მუშაობაში მიიღებდნენ ზოგადად მონაწილეობას და თუ კი რამე უკეთესი ან რაციონალური შეეძლებოდათ, ალბათ შესთავაზებდნენ ამას პარლამენტსაც და საზოგადოებასაც. სამი ისეთი პარტია გაერთიანდა, რომელიც ჯამში 1%-იან ბარიერსაც ვერ ლახავს და ეხლა ეს პარტიები ცდილობენ
თვით აქტუალიზაციას ხელოვნურად და ეგონებენ ისეთ თემებს, რომელზეც საუბარი მათივე გადასახედიდან ჩემი აზრით უხერხული უნდა იყოს, ვინაიდან სწორედ ამ პარტიებმა გამოაჩინეს და გამოავლინეს განსაკუთრებული უპასუხისმგებლობა 12 პუნქტის შესრულების თვალსაზრისით და მათ თავიდანვე უარი თქვეს და გაიმიჯნენ სამუშაო პროცესს, რითაც მათ ფაქტობრივად აღიარეს, რომ მათი მიზანი არის, რომ საქართველომ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ოპოზიციური პარტიები, რომლებიც თავად რეკომენდაციების შესრულების პროცესში ჩართულები არ არიან, როგორც მოისმინეთ ხელისუფლებას რეკომენდაციების შეუსრულებლობისთვის, აკრიტიკებენ. მართველი პარტია კი ამბობს, რომ რეკომენდაციები წლის ბოლომდე შესრულდება, თუმცა ამ პროცესში თამაშგარე დარჩებიან ის პარტიები, რომლებიც დღეს ყველაზე რადიკალურ ფლანგს წარმოადგენენ და რომელთა მიზანიც რეალურად ევროპული მომავალი არ არის. Madluba parlamentidan chemi kolega Nino Arghuliani saubrobda. Batumis sakrebulos tsevri Nino Tskhvaradze khalkhis zalas sheuertda man kartuli otsneba da fraktsiis tamjdomaris moadgilis tanavdeboba datova. Shesabamisi gantskhadeba ke Batumis sakrebulos khdomaze gaaketa. Kartul otsnebashi ganmartes rom fundamentur sakitkhebshi ganskhoveba ar aris da gamoritskhes krizisis albatoba sakrebuloshi. Dato cartul de cinebata și au urțit halchii zalas. Când ați scotit leba, nu mi-e greu că dacă am dinero, are rigisa că trebuie, dar să-ți scot martorii cu dispoziții, dar nu e ca ahmovane, atunci au auzit la tinelovani aici, ce des musahle obam, cam o să im sa că trebuie, im probleme bze, ahal zalis poziții, dar vi s-au obrop musahle obastan. Art ninoț hoarațe, art se mede, art se tipraxis, art se ceri partii se. Arasodes, aru controlibil, ce vei lasi tot. Salvator Manino, vreau să-mi vorbesc, vine gașgera, expoziția, rasta, vizor, gașgera, sim, adam, ia neva, vin, parlament și datova, este practic. Tertier, gașgera, expoziția. Parlamentul de oligarhizație și șesahev canon proiecte sa comitet o ganhilu a sitreb, se europoli recomandații și sluba ze drisme ore na hevar și uridiului comitet de imșeleps. Proiecte și mușaubuli a ucrainis canonis magalice da arsobriva dime oreps ucrainului canon de blubis normeps. Ganshoibam holot sata ursa da oligarcat snobi supleba mosilebașia. Sa parlamentul martolobis gatolistine bit oligarcat snobi sada reestr și șeuani supleba mosileba parlament seniceba. Periki oligarchia tu criterium ebidan sunt sire samat. Când se întreulă dacă mă copilăp să nu tuiș, politicul scăure băși monatele obs, masobrivi informații să șoale bebze, nișnulovan gaule na sahtens, tuișaris imediat armei juridiului peri sabolo beneficiari romelsat bazarze dominant urim dgomare oba ucavie dar romelit, am dgomare obas ertitlis ganmalu băși inar chune psana jobeseps, a seve tumisi da imediat armei juridiului peri bi sahte obis dadasture buliodan obas adatis beneficiaria dadgenil sarsebo minimums milion gerage mateba. Ra shepasebebi ketdeba sakomiteto ganxiluamde Natia Songulashvili gvetqis. Opoziției წარმომადგენლები, რომლებიც ყველაზე ბევრს საუბრობდნენ დეოლიგარქიზაციაზე, ახლა ამბობენ, რომ არ მოსწონთ უკრაინული მოდელი და დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტის ქართული ვერსია უნდა შეიქმნას. ასევე ოპოზიციაში არიან ისეთებიც, რომლებიც ევროპული რეკომენდაციის მიუხედავად ამბობენ, რომ პარლამენტმა არ უნდა მიიღოს დეოლიგარქიზაციის კანონი. რაც შეეხება მართველ გუნდს, უმრავლესობაში განმარტავენ, რომ სპეკულაციების გამორიცხვისთვის გადმოიღეს უკრაინული მოდელი, რომელიც მათ შორის ევროკომისია დადებითად შეაფასა და ასევე უმრავლესობაში ამბობენ, რომ ოპოზიციას ახლა არ მოსწონს კანონპროექტი, რადგან აღმოაჩინეს, რომ რეალურად ოლიგარქები არიან ოპოზიციაში. Nișalovani არის მივიღოთ ისეთი სახის დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი, რომელიც შესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. Წარმოდგენილი ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილი ვერსია არაკმაყოფილებს ამ სტანდარტებს, არითვალისწინებს ქართულ რეალობას და წარმოადგენს უკრაინულის კოპირებას, რაც ბუნებრივია მიუღებელია ჩვენს მიერ იქნება მომზადებულია უკვე გადის საბოლოო კონსტატაციაზე წარდგენილი იქნება განსახილველად და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ვერსია ყველაზე უფრო რეალურად ასახავს არსებულ ქართულ გამოწვევებს დეოლიგარქიზაციის Arătul ar putea să dauce, dar am atât la pierzi ca o câte, tot am răcținat să zic că doi băs au luxnat, am de nedus să martua. Am canonis mireba, ar certi criteriul, romelic, ceamutulilia, imisatul este romadamia sau ugrzalul politicului sacmianuba, ar și izleva micneul, o zraime de anașaul, pirichit. Și izleva damianii, o scovel priv, da debitiți armate buli, da muhte sau canonis parglepsi.
და შეუზღუდოდ ადამიანის ერთ-ერთი რაღაცა მნიშვნელოვანი საქმიანობა, პოლიტიკური საქმიანობა. საერთოდ არ გჭირდება დეოლიგარქიზაციის კანონი ქვეყანაში. რადიკალურ ოპოზიციას იმთავითვე სურდა შეექმნა ისეთი საკანონმდებლო სივრცე, რომელიც მხოლოდ ერთ ადამიანზე იქნებოდა მორგებული და საკუთარ მრუდე დღის წესრიგის რეალიზებას ამ კანონით შეძლებდნენ. როდესაც აღიქვეს და გაანალიზეს, რომ რეალურად არ შეიძლება ბუნებაში ასეთი კანონი არსებობდეს, და ერთ-ერთი მაგალითი ამ კანონის არის მხოლოდ უკრაინული მაგალითი, სადაც რამდენიმე პრინციპით ხდება ოლიგარქად ამათო იმპერიის ცნება და მიხვდნენ, რომ ის რეალურად ეხება ისეთ ადამიანებს, მართლაც ოლიგარქებს, როგორც არის მაგალითად დავით კეზერაშვილი, მათთვის გახდა მიუღებელი. ეს პუნქტი გამოყენებულია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის მიერ სპეკულაციისთვის. ამიტომ ყველაზე ობიექტური საზომი აქ იქნებოდა ის, რომ აგვეღო ისეთი მოდელი, რომელსაც ჩვენ კი არ შევქმნიდით, სადაც შეიძლებოდა კიდევ გაჩენილიყო კითხვის ნიშნები, არამედ ჩვენ აგვეღო ობიექტური საზომი და ესეთი ობიექტური საზომი არის მიჩნეული უკრაინული მოდელი. ამ მოდელთან მიმართებაში ევროპულ სტრუქტურებს აქვთ პოზიტიური სწორება. ოპოზიცია დაინახა, რომ ის პირები, ვინც აფინანსებენ შესაბამის ჯგუფებს, ფლობენ მედია საშუალებებს, აქვთ შესაბამისი ეკონომიკური აქტივობები, რომელიც დომინანტურ როლს წარმოაჩენს ამ ასეთი პირების, სწორედ მათი დამფინანსებლებიანი და მათზე გავრცელდება ეს კანონი. ამიტომ ისინი ვიწრო პოლიტიკური დღესასწრებით ხელმძღვანელობენ, რომ მათი დამფინანსებლები არ იქნენ მიჩნეული ოლიგარქებად. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა პარლამენტში 16 საათზე დაიწყება. დღევანდელ სხდომაზე ევროპული რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებულ 4 საკითხზე იმსჯელებენ და მათ შორის არის დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნათია სონღულაშვილი საუბრობდა. დილიდან პარლამენტში სახალხო დამცველობის კანდიდატების მოსმენა განახლდა. დეპუტატებს საკუთარი ხედვა გააცნეს ალექსანდრე კობაიძემ და ლევან გოგორაშვილმა. მათ ომბუდსმენის ინსტიტუტის მნიშვნელობასა და საქმიანობაზე ისაუბრეს, მოგვიანებით კი კანონმდებლების კითხვებს უპასუხეს. კითხვები ძირითადად სახალხო დამცველის კომპეტენციას და წარსულში მათ მიერ გაკეთებულ განცხადებებს შეეხებოდა. მაკაბულაძე გაგვაცნობს კანდიდატთა მოსმენიდან ყველაზე მნიშვნელოვან გამოსვლებს. ლევან, სახალხო დამცველობის მსურო 4 კანდიდატს მოუსმენს დღეს საკანონმდებლო ორგანო. 2 მათგანს კანონმდებლებმა უკვე მოუსმინეს. პირველი იყო ალექსანდრე კობაიძე და შეიძლება ითქვას, რომ შესავალი სიტყვა, რომლითაც კანდიდატებმა კანონმდებლებს უკვე მიმართეს, იყო ქონდათ მსგავსება, მათ შორის ორივე მათგანი ამახვილებდა ყურადღებას იმის შესახებ, რომ სახალხო დამცველი უნდა იყოს ნამდვილად სახალხო მიუკერძოებელი და ის მომავალი ბუთსმენი არ უნდა ატარებდეს რომელიმე პოლიტიკური პარტიის ინტერესებს. რაც შეეხება კითხვებს, რომელიც მართლაც მრავალფეროვანი იყო, მაგალითად ალექსანდრე კობაიძის შემთხვევაში, ეს კითხვები შეეხებოდა მის წარსულ საქმიანობას, რომელიც დაკავშირებული იყო პოლიტიკასთან, მას ჰქონდა პარტია, იყრიდა კენჩს და შეკითხვები შეეხებოდა დაასრულა თუ არა მან პოლიტიკური საქმიანობა. ასევე კითხვები მისი მისამართით, მაგალითად გირჩის წარმომადგენლებისგან ტრადიციულად დაისვა ეკუთვნის თუ არა ადამიანს საკუთარი სხეული და იყო მცირე დისკუსია იმის შესახებ, თუ ვინ როგორ აღიქვამს ამ კითხვას. რაც შეეხება მართლ პარტიას, მართლი პარტია დაინტერესდა კობაიძის წარსულში გაკეთებული პოლიტიკური განცხადებებით, მათ შორის ქვეყანაში მისი თქმით არსებობს პოლიტპატიმრები, ციხეში არსებული რთული მდგომარეობა. ასევე მართლი პარტია დაინტერესდა იმ განცხადებითაც, როდესაც კობაიძე ამბობდა, რომ პარლამენტი, მოქმედი პარლამენტი ხელისუფლება არ ლეგიტიმურია და დღეს დაისვა კითხვა, ხომ არ შეიცვალა მან ეს აზრი, ვინაიდან ის ახლა სწორედ მისი თქმით იმ არალეგიტიმურ პარლამენტში იმყოფება, რომლისგანაც მხარდაჭერას ითხოვს სახალხო დამცველად არჩევისას. რომელი განცხადების დროს ხართ კურცფელი, როდესაც ამბობთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტპატიმარი, თუ მაშინ როდესაც ამბობთ, რომ ადეიშვილი არ არის პოლიტდევნილი? პირველი ვიყავი, რომელიც ითხოვდა, რომ სამართლიანობა აღადგინეთ მეთქი და ჯალათები ჩასვით სიხეთი და... ანუ ვერ პასუხობთ. აი ეს არის კითხვაზე პასუხი. თქვენ ეს კი არ გააკეთეთ. თქვენ ეს ადამიანი გვერდში დაიყენეთ. ეს არის პასუხი? დიახ, ეს არის პასუხი. ცნობთ თუ არა ამ პარლამენტის ლეგიტიმაციას, სადაც იმყოფებით?
იგივე კითხვები, რა თქმა უნდა, თქვა რო არ როგორი არ ცნობდე, რო არ ვიყო, ეს მოცემულობაა და ამიტომ რა თქმა უნდა ეს ასე. მაშინ კითხვა მექნება ბატონ ალექსანდრე. Თქვენ გაქვთ საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ყავს არალეგიტიმური მთავრობა, რომ ასახელებდით 10 მიზეს, როგორ უნდა დატოვნა დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები და ასე შემდეგ. თუ თვლით, რომ ეს პარლამენტი ლეგიტიმურია, უზურპირებული როგორ არის? ჩემი შეფასებით გეუბნებით, რომ ეს მოცემულობა რომ აქ ვიმყოფები, ხა სადაც ვიმყოფები და ლეგიტიმურია, არალეგიტიმური, არაერთი განცხადება გამიკეთებია, რომ არ არის ლეგიტიმური და არ არის. ანუ წეღან თქვით, რომ ლეგიტიმურია, ეხლა ამბობთ, არ არის ლეგიტიმურია. წეღან თქვი, რომ რა რეალობაშიც მიწევს მეთქი მოსვლა, იმ რეალობაში ვიმყოფები. ხო, თქვენი აზრით, თქვენ სხეულს ვთქვათ, თქვენ მესაკუთრე ხართ თქვენი სხეულის თუ არა? მეტი არა. სხეულის მესაკუთრე არის უფალი ღმერთი, ეგ შემიძლია თქვა. მე რომ მქონდეს უფლება, თქვენ ბრძანებები გაგცეთ რაღაც პერიოდის განმავლობაში და ნებისმიერ თქვენ წინამდებობა ციხეთი რო ისჯებოდეს მაგალითად. თქვენ ეს წესრიგი დაშვებული მიგაჩნიათ თუ დაუშვებელი? ანუ მე გინდათ რომ აბსურდის ესე ვთქვა. არა, აბსურდი არ არის, ამას გაწევითი ჯარი ქვია ბატონ ალექსანდრე. გაწევითი ჯარი ქვია ამას. უნდა ისწავლებოდეს თუ არა რელიგია სკოლებში? ჩვენ ასეთ უნდა ისწავლებოდეს და ახლა რა ფორმით, როცა არ ყავს რელიგიის მასწავლებლები ზოგადად? არა, ყავს ეს სხვა საკი საკითხი, მაგრამ უნდა ისწავლებოდეს. რაც შეეხება რიგით მეორე კანდიდატს ლევან კოკორაშვილს, მისი შესავალი სიტყვაც შეიძლება ითქვას, რომ დატვირთული იყო ფრაზებით, რომ ის დაიცავს ყველას უფლებებს, იქნება ყველას სახალხო დამცველი, რაც მთავარია კოკორაშვილმა რამდენჯერმე აღხსენა, რომ მისთვის კატეგორიულად მიუღებელია იყოს მიკერძოებული ან გაატაროს რომელიმე პარტიის ინტერესები. რაც შეეხება შეკითხვებს, მისი მისამართი მმართველი პარტია ძირითადად დაინტერესდა კომპეტენციის ნაწილით. კონკრეტულად მან იცის თუ არა სახალხო დამცველის უფლებამოვალეობები, ასევე საკითხები შეეხებოდა ადამიანის უფლებების კუთხით მის მოსაზრებას, ასევე მოუსმინეთ ოპოზიციის მხრიდან ტრადიციულად კითხვები, რას ფიქრობს ის ადამიანის სხეულთან დაკავშირებით, იყო რელიგიური კუთხით დასმული კითხვები, კითხვებიც ამ შემთხვევაში მრავალფეროვანი იყო იმის გათვალისწინებით, რომ ლევან კოკორაშვილს საკმაოდ მრავალფეროვანი ბიოგრაფია ჰქონდა. როდის შეიქმნა სახალხო დამცველის ინსტიტუტი? დიახ. ისე თუ არა? არა, ზუსტად არ მახსოვს ახლა სიმართლე გითხრათ ბატონო. არ მახსოვს არ. ძანეთ, ანუ გახსოვთ თუ არა? არ გახსოვთ ეს. არა, არ მახსოვს. სახალხო დამცველის შესახებ შესრიგებს და კონსტიტუცია და ორგანული კანონი. კონსტიტუცია და ორგანული კანონი. დიახ. ხო, არ გახსოვთ კონსტიტუციის რომელი მუხლი არის? კერძოდ. სახალხო დამცველის მუხლი, როგორც მახსოვს, არის, როგორც ვიცი, თუ არ ვწდები რა, მეორე მუხლი, თუმცა ამას მნიშვნელობა არ აქვს. კონკრეტულად მე მუხლს დაგისახელებ თუ არა? არა, ეს ხომ ჩემი გადასაწყვეტია შეფასებისთვის. არა, კი ბატონო. ისტორიაში პირველი საკანონმდებლო აქტი, თუ გახსოვთ, როდის შეიქმნა? რომელიც არეგულირებდა ადამიანის უფლებებს, რასაც ჩვენ დღეს სახალხო დამცველს უწოდებთ. ბატონო ალუდა, იცით, ეხლა რაც არ უნდა აქტებზე, საკან კონკრეტულ აქტებზე და მუხლებზე დამისვათ კითხვა, მე უფრო მიმაჩნია, რომ ამას არცებითი მნიშვნელობა არ აქვს ჩემი პასუხის გაცემის მიზნით. თქვენ ხო დასაგებია, კი ბატონო, დაასრულებინეთ ძალიან გთხოვთ. აი, თქვენ გაეცანით ალბათ თვითონ კრიტერიუმებს, რომელი კრიტერიუმებითაც ხდება შერჩევა. მათ შორის არის კვალიფიკაცია, მათ შორის არის მიუკერძოებლობა და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მიუკერძოებელი იყოს კანდიდატი ან ის პირი, რომელიც აირჩევა თანამდებობაზე, რომელსაც ჰქვია სახალხო დამცველის თანამდებობა? რამდენად შეიძლება მიუკერძოებელი იყოს სახალხო მომავალი სახალხო დამცველი? რამდენად საჭიროა? საჭირო კი არა, აუცილებელი, საჭიროზე საჭიროა, ალბათ ზე საჭიროც არის. დიახ, უნდა იყოს მიუკერძოებელი. თქვენ მოსამართლეობის კონკურსში წხებულობდით მოსამართლეობას, ხომ ასეა? დიახ, დიახ. იქ გაკეთებული თქვენ შესახებ შეფასებით და გადაწყვეტილებით თუ ხართ კმაყოფილი? ჰა, იცით, კმაყოფილი არ ვარ, მაგრამ არა იმ მიზეზით, რომ მათ შემაფასეს არაობიექტურად. ხო, გარკვეულ ჩემი თავით არ ვარ კმაყოფილი. თქვენ ორ
ჯერ ჩაგებარებიათ და ბრძანეთ კიდევაც ვოკალის განყოფილებაზე, ხო, საესტრადო სასწავლებელში. ფაკულტეტზე. რომელი ხმა გაქვთ? მეორეზე მღეროდი და ეხლა უკვე დიდი ხანია აღარ მიმღერია, თუმცა წერ სიმღერებს. დღესაც. მაგრამ აი სიმღერებს წერთ აქამდე დაინტერესებული ხართ, მაგრამ ერთ წელიწადში უკვე შეგიცვლიათ ძალიან რადიკალურად თქვენი ცხოვრების გზა და იურიდიულზე ჩაგებარებიათ. რა განაპირობა აი ასეთი ერთ წელიწადში ასეთი ცვლილება? 90-იანი წლების უსამართლობამ, უსამართლობის განცდამ, არასამართლიანობა ყოველ ნაბიჯზე, რომელსაც მე ვხედავდი, მიმიყვანა იმ დასკვნამდე, იმ ფიქრამდე, რომ მე იურისტი გამოსულიყავი. თქვენი აზრით, ადამიანს ეკუთვნის თუ არა საკუთარი სხეული? დიახ, პატივცემულო, ადამიანს ეკუთვნის თავის სხეული. კარგი. მაშინ იქნებ მითხრათ თქვენი აზრით კანონმდებლობაში ის ადგილები, სადაც ეს პრინციპი რაღაცნაირად ხელს, ეს არის რა ქვია, დაზიანება. კი ბატონო, მაგალითად ადამიანის თვითმკვლელობა, თვითდაზიანება, აი ესე მარტივად მოგიყვანთ მაგალითს და ამდეგვარი. თვითმკვლელობა შეასრულებს, ხო? თვითმკვლელობა როგორც იგი თავის ხელს კლავს ადამიანი, თავი ადამიანს, რომელსაც ეკუთვნის თავისი ხეული, მას, ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ მან ის თავის ხეული უნდა დააზიანოს, მოკლას. დღის ბოლომდე კანონმდებლები კიდევ ორ კანდიდატს მოუსმენენ, ამის შემდეგ ომბუდსმენობის მსურველი რვა პირი არის დარჩენილი, რომელსაც მოუწევს კვლავ საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში დეპუტატების წინაშე წარდგომა და კითხვებზე პასუხის გაცემა. პარლამენტმა კი ახალი ომბუდსმენი წლის ბოლომდე უნდა აირჩიოს. მადლობა ქრონიკის სტუდიიდან, მაკა აბულაძე საუბრობდა. მთავრობა წლის ბოლოს ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას ელოდება, როგორც მთავრობის ხდომის დაწყებამდე პრემიერმა განაცხადა. მიმდინარე გეოპოლიტიკური გამოწვევებისა და დაძაბულობის ფონზე ქვეყანაში მაღალი ეკონომიკური ზრდა ნარჩუნდება. ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებისას პრემიერმა დეტალურად ისაუბრა გაზრდილ ექსპორტზე, ასევე ექსპორტიდან და ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებზე. გეოპოლიტიკური გამოწვევების დაძაბულობის ფონზე ჩვენ ვინარჩუნებთ მაღალი ეკონომიკური ზრდას ქვეყანაში. 9 თვის განმავლობაში საქართველოში არის 10.2% ეკონომიკური ზრდა. ეს არის უპრეცედენტო მთელს ევროპაში. გაზრდილი არის ექსპორტი, ექსპორტი გაიზარდა 40%, და 9 თვეში შეადგინა ზრდამ 37.4%, და ექსპორტიდან მიღებულ შემოსავლებმა 4 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ტურიზმის აღდგენა მიმდინარეობს რაფტემბებით. წელს უკვე, თუ ჩვენ შევადარდოთ 19 წელს, 87.5% არის აღდგენილი ტურიზმი. და აქედან მიღებულმა შემოსავლებმა შეადგინა 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარი. ჩვენი მოუდინე არის, რომ ჩვენ შევინარჩუნებთ ასეთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას და ჩვენ წლის ბოლოს ველოდებით ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. მომდევნო 3 წლის განმავლობაში მთავრობა ენერგეტიკის სექტორში 3 მილიარდი დოლარის ინვესტიციას ელოდება. პრემიერის განმარტებით ენერგეტიკული პროექტები მთავრობის მიერ მომზადებული დაფინანსების ახალი სქემით განხორციელდება, რომელიც სავალუტო ფონდთან კონსულტაციების გზით შემუშავდა. ირაკლი ღარიბაშვილმა ხაზი გაუსვა ენერგოუსაფრთხოებასა და ენერგოდამოუკიდებლობის მნიშვნელობას და აღნიშნა, რომ ქვეყანაში ჰიდრორესურსები გონივრულად უნდა იყოს გამოყენებული. ომმა, რაც მიდინარეობს უკრაინაში და კრიზისმა, გამოაჩინა კიდევ ერთგვარი სირთულეები, რომელიც ქვეყნის სახელმწიფოებს აქვთ. ეს არის ენერგოუსაფრთხოება, ენერგოდამოუკიდებლობა. საქართველოს, რა თქმა უნდა, გააჩნია საკმაოდ დიდი რესურსები, განსაკუთრებით ჰიდრორესურსები, ამიტომ ამ რესურსს შეიძლება მაქსიმალურად გონივრულად გამოყენება და ათვისება. ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და სწორედ ამიმართულებით ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ვმუშავით აქტიურად. მქონდა კონსტატაციები საერთაშორისო სავალუტო ფონდთანაც. სახელმწიფოს მხრიდან ელექტროსადგურის ოპერირებაში გაშვებიდან 15 წლის განმავლობაში ფასთა შორის სხვაობის, ეგრეთ წოდებულ CFD, ხელშეკრულებით ენერგეტიკული პროექტების მხარდაჭერას გულისხმობს სქემა, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ ინვესტორებს. მხარდაჭერის ახალი სქემა მოიცავს აუქციონის წესით მომდევნო 3 წლის განმავლობაში ჯამში 1500 მეგავატის სიმძლავრის ელექტროსადგურების შენებლობის ხელშეწყობას. ჯამურად მხოლოდ ამ 1500 მეგავატის სიმძლავრის შენებლობის ხელშეწყობით დაახლოებით 2.2 მილიარდ ამერიკულ დოლარს ინვესტიციას ველოდებით. ამას დაემატება 800 მეგავატის ასე ვთქვათ პროექტები და კიდევ ის მსხვილი პროექტები, რომელიც უკვე დამატებით ცალკე ვიმშელებთ. მომდევნო 3 წლის განმავლობაში, იმ დათქმით, რომ ყველა ეს პროექტი იქნება გაფორმებული და გაშვებული, მინიმუმ 3 მილიარდ დოლარის ინვესტიციას ველოდებით
energetikის სექტორში. Იმოზე როცა ჩვენ ეკონომიკას უზრდით ორნიშნა 10%-ით უკვე ბოლო ორი წელია გენერაცია ვერ ეძევა ზრდას, რა ბუნებრივია მოხმარება იზრდება და ეს ყველაფერი წარმოშობს სირთულეებს უახლოეს რამდენიმე წლის განმავლობაში. თუ ჩვენ არ დავაწიეთ ახალი ესები შენებლობა. Ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რაციონალურად, გონივრულად გამოვიყენოთ ყველა რესურსი, რომელიც ქვეყანას გააჩნია. Თავრობის ინიციატივით ხილის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა იწყება. გადაწყვეტილების მნიშვნელობაზე პრემიერმა მინისტრთა კაბინეტის ხდომის დაწყებამდე ისაუბრა. ირაკლი ღარევაშვილმა აღნიშნა, რომ წლევანდელი მოსავლისა და ბაზარზე არსებული ვითარების გათვალისწინებით მთავრობა ამ სექტორში მომუშავე ფერმერებს და ფიზიკურ პირებს დაეხმარება. Programa ითვალისწინებს თხილის პირველადი წარმოების ხელშეწყობას მოსავლის მოვლა-მოყვანისთვის საჭირო საქონლის ღირებულების სუბსიდირებას. Შუმეწელს შემოვიდა ფაროსთან და მან გამოიწვია ძალიან დიდი კლება, ასე თქვათ, ამ თხილის წარმოების. წელსაც მოგეხსენებათ, რომ მაის და მაის კარგი მოსავალი არ იყო, ხარისხი იყო შედარებით გაუარესებული. ამას ებადება ის, რომ მოთხოვნა არის შემცირებული, ფასები არის დაკლებული. Am sopliu și mdinare, economic urmări să ne-am mdinare. Apoi la pizgă toate ține bit și un gădat cu detrum. Țaua care s-o da, heri și uțcot, ai am sector și mă mușave, fermere bi. Da, pizgă urmări să dau ecmarul. Programa ai toate ține bis, tchiri spirul de țar moe bis, heșet cobas, tchiri moula moula nistui sa ciro, sa cunis girebule bis, substire bis, gzit. Am istui spirul etap zgamu cu toți milion lars de ahlubit, ci un maximul nu dau ecmarul, ăla-i madamia sunt chartul iaris, am sector și. Da, განსაკუთრებით სამეგრელოში. Ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული ამ პროგრამაში, ამ სექტორში და ჭირდებათ მაქსიმალური ხარდაჭერა. პრემიერ-მინისტრის სამუშაო ვიზიტით არაბთა გაერთიანებულ საამიროებში გაიმგზავრა ირაკლი ღარებაშვილი. Ორ მხრივ მაღალი დონის შეხვედრებს გამართავს საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს, ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი რევაზ ჯაველიძე შედიან. Მიმდინარე წლის სექტემბერში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 8.8% შეადგინა, ხოლო 2022 წლის პირველი 9 თვის საშუალო მაჩვენებელი 10.2%-ით განისაზღვრა. მონაცემები სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გამოაქვეყნა. მათივე ინფორმაციით, სექტემბერში ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შემდეგმა დარგებმა შეიტანა: ტრანსპორტი და დასაწყობება, ინფორმაცია, კომუნიკაცია და მშენებლობა. Ორია თას 22 წლის სექტემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 8.8%-იანი ზრდა, შესაბამისად 2022 წლის 9 თვის მონაცემები გახლავთ, საშუალო მონაცემები რეალური ზრდის 10.2%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის ტენდენცია შეინიშნებოდა ტრანსპორტისა და დასაწყობების, ინფორმაციისა და კომუნიკაციის, მშენებლობის, სასტუმროების, რესტორნების, დამამუშავებელი და სამთო-მოპოვებითი მრეწველობის სექტორებში. ქრონიკა რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაბრუნდება. Reclamăm și noi de pe Twitter თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტზე ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის სამუშაო ჯგუფის ანგარიშს მოუსმინეს. სამუშაო ჯგუფმა, რომელიც ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულების მიზნით შეიქმნა, სამი თვის განმავლობაში სახელმწიფო უწყებების წარმომადგენელთა 9 სამუშაო შეხვედრა გამართა. მომზადდა დოკუმენტი, სადაც დეტალურად გაიწერა სამოქმედო გეგმა და მათი შესრულების ვადები. ითქვა, რომ ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის მიმართულებით საქართველო წარმატებული ქვეყანაა და მნიშვნელოვანია პროგრესი შენარჩუნდეს და გაიზარდოს. Გავმართეთ 9 სამუშაო შეხვედრა სამი თვის მანძილზე. Ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსიები და სამუშაო ჯგუფის წევრები შევთანხმდით და მოამზადეთ წინადადებები და შემდგომი ნაბიჯები, რომელიც ასახული არის კონკრეტულად უკვე დოკუმენტში.
და ითვალისწინებს ორგანიზებული დანაშაულის ძინააღმდეგ ბრძოლის გაძლიერებას. Უნდა გითხრათ, რომ არსებული ვითარების შეფასების შედეგად კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველო არის წარმატებული ქვეყანა ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის სფეროში აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. Paralelურად ჩვენ ასევე შეხვდით იმ ნაბიჯებზე, რომლის გადადგმაც აუცილებელია არსებული პროგრესის შენარჩუნების და შემდგომი გაძლიერების მიზნით. Ეს მიმართულებები მოიცავს ისეთ ნაბიჯებს, როგორებიც არის გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები, რომლებიც იქნება მიღებული მიმდინარე წლის ბოლომდე, როგორც გამოძიების კომპონენტის გაძლიერების მიზნით, ასევე ფულის გათეთრების სფეროში, მოიცავს ასევე ახალი სტრატეგიების და სამოქმედო გეგმების შემუშავებას, მოიცავს ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის სფეროში ჩართული უწყებების გაძლიერებას. Vagis parcși datriale bolii tragedii izgarcemo zedmeti politicuri contexti șetana miugebelia se gamo ehmaura sagrebulo stamj domare opozițiis motxonas tuitmartol organoși meris dabarebasan dakavshirebit. Dresve ganmartes rom Kaxa Kaladzes tslis shejameba isedats uzev sagrebuloshi gamozebis dasrulobamde ke martveli gundi mizan shezonila da ar miichnes opozițiis motxonas Vagis parkis sakmesan dakavshirebit sagrebuloshi Tbilisis meri daibaro. Itchobi arsebobs sazokadoebashi, gardaitsvala angelozibit bavshvi, mas shemdeg rats man zarze imit dachkarebuli tsesit gaxsna shadrevani. Es kitchobi akt im shobleps, romelsats undat ro bavshvebi usaptkhont gaushvan skolebshi. Tumtsa Kaxi Kaladze rom movidoda amis molodini samtsukharot ar khonda, imito rom es adamiani emaleba qolam tsave kitkhvas rodesats ertis mkhriv. Aktivur fazaši aris gamozieba, meores mkhriv, chven qoveltvis qvela kitkhvaze, absoluturat qvela daqebuli meridan damtavrebuli titouli chventaganidan ar arsebobs problema kitkhvaze pasukhis gatsemis, am shemtkhovashi migvechnia rom zedmeti politikuri kontekstis shemotana ikneba ar ikneba stori. Kidev ertkhel minda aghnishno rom Tbilisis meri uakhloes momavalshi Tbilisis sakrebuloshi tsardgeba tsliuri angarishit. Samiare samtvarobo organizatsia amtkitsebs rom Senakis munitsipalitetis sakrebulo amdromde kanun dargovit sakmianobs. Mesame sektoris zarmadgenlebi ganmartaven rom munitsipalitetshi ara shualeduri aramed rigareshi archevnebi unda chadareguliqo. Are samtvarobo organizatsiebis braldebas martvel partiashi dausabutebeli da uargumento utsodes da aghnichnes rom senakshi archevnebi legitimura chadarda. Კანონმდებლობის დარღვევით მოხდა საერთოდ ამ არჩევნების ჩანიშვნა და ამის მიზანი არის ის, რომ მაქსიმალურად ოპოზიციის, ასე ვთქვათ, მდგომარეობა შესუსტეს რეგიონებში. Აქ არის საუბარი ის მიზანი, რაც აქვს კანონს, ხომ? Შეიძლება კანონის ისეთი მანიპულაცია მოხდეს, რომლის შედეგადაც მივიღოთ ის, რაც არ არის მიზანი ამ კანონის. Ეს არის პირველ რიგში ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის დარღვევა. Ერთი მაჟორიტარული ოლქის არჩეული დეპუტატი წავიდა და რაც მაჟორიტარულ ოლქში გათავისუფლდა ადგილი და უნდა დაინიშნოს ხოლმე ამ დროს შუალედური არჩევნები, მაგრამ როდესაც რიგარეში არჩევნებია ზოგადად დასარეშნი, უკვე რა ცხადია, აბსურდია შუალედური არჩევნების დანიშნა იქ, სადაც უკვე უფლებამოსილება შეწყვეტილია. ბილად რომ ვთქვათ, იწევს სრულად გაკვირვებას ეს უაპელაციოდ ყოველგვარი არგუმენტის და დასაბუთების გარეშე სენაკის საკრებულოს საქმიანობის არალეგიტიმურად მიჩნევა ამ არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები სუბიექტური მიდგომებით გამოირჩევიან სამწუხაროდ. სენაკის საკრებულოში ჩატარდა შუალედური არჩევნები კანონის, კონსტიტუციის, საარჩევნო კანონმდებლობის სრული დაცვით. საკრებულო ამის შემდგომ ქართულ მოუწნებამ შესაბამისად მოიპოვა უმრავლესობა, ქართულ მოუწნებამ დაამარცხა ყველა კონკურენტი და საკრებულო მუშაობს კანონის შესაბამისად. Прокуратурам транснационалური დანაშაულის კიდევ ერთი ფაქტი გამოავლინა. Უცხების ინფორმაციით დანიის მოქალაქის კუთვნილი დიდიოდენობით თანხის თაღლითურად დაუფლებისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე სისხლის სამართლებრივი დევნა ერთი ფიზიკური და ერთი იურიდიული პირის მიმართ დაიწყო. Გამოძებით დადგინდა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქემ და მასთან დანაშაულებრივ კავშირში მყოფმა პირებმა დანიის მოქალაქე წარსულში განხორციელებული არამომგებიანი საინვესტიციო პაკეტის თითქოს და გამოსყიდვის წინადადებაზე დაიყოლიეს და მხარეთა შორის მიღწეული შეთანხმების ეგრეთ წოდებული სადაზღვეო თანხა 15,000 ევრო საქართველოში წინასწარ დაფუძნებული საწარმო საბანკო ანგარიშზე მოტყუებით ჩაარიცხინეს. Прокуратурам ბრალდებულის მიმართ აქვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების მოთხოვნით სასამართლოს უკვე მიმართა.
უცხოეკნის მოქალაქემ და მასთან დანაშაულებრივ კავშირში მყოფმა პირებმა. დანიის მოქალაქე საინვესტიციო პაკეტის თითქოს და გამოსხედვის წინადადებაზე დაიყოლიეს და ფულადი თანხა 15000 ევრო საქართველოსი წინასწარ დაფუძნებული საწარმო საბანკო ანგარიშებზე მოტყობით ჩაარიცხინეს. შემდგომში უკანონო შემოსავლისათვის კანონიერი სახის მიცემის მიზნით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა აღნიშნული თანხა დაანაწევრეს და უცხოეთში ბრალდებულის და მასთან დაკავშირებული პირის საბანკო ანგარიშებზე გადარიცხეს. უცხო ქვეყნის მოქალაქეს ბრალდება ჯგუფურად ჩადენილი დიდი ოდენობით თაღლითობისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტებზე წარედგინა, რაც სასჯელი სახე და ზომად 6-დან 9 წლამდე თავისუფლების საქმეთას ითვალისწინებს. იურიდიულ პირის ბრალდება წარედგინა უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, რასაც თან ახლდა დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება, რაც სასჯელი სახე ლიკვიდაციას ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევას და ჯარიმას ითვალისწინებს. Მსახიობი თამარ მაღაშვილი ტელეკომპანია იმედის ეთერით გაკეთებული განცხადების გამო ბოდიშს სიხდის. მსახიობი ამბობს, რომ არავისთვის სურდა შეურაცხყოფის მიყენება და პატიება ითხოვა. ტელეკომპანია იმედი შექმნილი უხერხულობის გამო წუხილს გამოთქვამს და ადასტურებს პატივისცემას იმ ადამიანების მიმართ, რომელთაც რესპონდენტის მიერ პირდაპირ ეთერში ნათქვამი შეურაცხყოფად მიიღეს. არც ერთი წამი მე არ მქონია თავში, არ გამივლია, რომ ვინმესთვის შეურაცხყოფა მიმეყენებინა ან ეს შეურაცხყოფელი ყოფილიყო. მე აბსოლუტურად უბოროტოდ თუ რაღაცა არის, ვამბობ იმას ისე როგორც არის და თუ რაღაცას ხუმრობ იმაზე ჩემი ძლია და თუ ეს ხუმრობა ჩემი ნამდვილად უშნო გამოვიდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მეც გადავხედე და არასწორი თანწყობა არის იქ რაღაცა სიტყვების და ნუ ვეღარ დავალაგე, რასაც ვამბობდი, მართლა გულწრფელად ვინანე და რაღაცა პატიებაც ვითხოვე, მაგრამ ამას უარესი მოყვა. მე აბსოლუტურად მესმის ამ ჩემი შეცდომის და ვიზიარებ იმ ადამიანების აზრს, რომლებიც ამბობენ, რომ იცი არ გამოგივიდა თქვენ ეს ლამაზად, ნამდვილად ჩემო კარგო არ გამომივიდა ლამაზად და ვაღიარებ კიდეც. სამების საკათედრო ტაძრის მგალობელთა გუნდს სახელმწიფო სტატუსი მიენიჭა, გადაწყვეტილება მთავრობის ხდომაზე მიიღეს. 1 დეკემბრიდან გუნდის წევრები კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში გააგრძელებენ საქმიანობას. ამასთან სამების ტაძრის მგალობელთა გუნდი მსმენელის წინაშე უკვე ახალი სახელით წარდგება, სახელმწიფო კამერული გუნდი. მოცემული გუნდი 1 დეკემბრიდან, მიმდინარე წლის 1 დეკემბრიდან საქმიანობას განაგრძობს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მართველობის სფეროში საჯარო სამართლის იურიდიული პირის სახით და მისი სახელწოდება იქნება საქართველოს სახელმწიფო კამერული გუნდი. დიდი მადლობა ჩვენს პატრიარქს ილია მეორეს, რომელიც გახლავთ მოცემული გუნდის, სამების საკათედრო გუნდის დამფუძნებელი, სულისჩამდგმელი და ამდენი წლის მანძილზე დღემდე მოიყვანა ჩვენმა პატრიარქმა ეს გუნდი და ქართული გალობა, რომლის გარეშეც არ არსებობს ქართული კულტურა და ჩვენი კულტურული იდენტობა. დღეს ბადრი პატარკაციშვილ 67 წელი შეუსრულდებოდა ის ტელეიმედის დამფუძნებელი, ბიზნესმენთა ფედერაციის ხელმძღვანელი, ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე და ოლიმპიური ფონდის დამფუძნებელი იყო. ყველაზე მნიშვნელოვანი კომპანია ტელეიმედი ბიზნესმენს 2007 წელს დარბევის შემდეგ წართვეს და პატარკაციშვილების ოჯახს მხოლოდ 2012 წელს დაუბრუნეს. ამ დრომდე ბურუსითაა მოცული პატარკაციშვილის გარდაცვალების საქმე. მართალია ოფიციალური ვერსიით მიზეზად გულის იშემიური დაავადება დასახელდა, თუმცა საქართველოს მთავარმა პროკურატურამ ბიზნესმენის მკვლელობის მომზადების საქმეზე ფარული ჩანაწერები გავრცელა და კუდის 4 ყოფილ ჩინოსანს ბრალით წარუდგინა. დღეიდან ტრადიციულად ზუსტად 22 საათზე იმედზე ვარსკვლავები იცეკვებენ ყველაზე რეიტინგული მეგაშოუ მე-11 სეზონს ხსნის. პროექტის შემოქმედებითი ჯგუფის გადაწყვეტილებით მეგაშოუს დაწყებამდე არც ერთი ვარსკვლავის ვინაობა არ გასაჯაროდება. გამონაკლისი დაუშვეს მხოლოდ ერთ მონაწილეზე და მხოლოდ იმედის გვერდისთვის. იმედის მაყურებელს ბევრი სურპრიზი ელის. ძალიან ბევრი მოულოდნელი მონაწილე ცეკვან ვარსკვლავების მე-11 სეზონის. მე ძალიან ამაყი ვარ იმით, რომ არხი დიდი ენთუზიაზმით და არხი დიდი სიყვარულით ყოველწლიურად ეკიდება ამ პროექტს, რომელიც არის
ქვეყნის მთავარი მეგაშო. შეიქმნა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ხარისხიანი ცეკვა ვარსკვლავები და სანამ ეს ხდება ყოველ წელს, მაგეთი ძალიან მოხარული და ძალიან მეამახება და ამიტომ არასოდეს არ დამეზარება რომ ჩამოვიდე. ყველაფერს გადავდებ გვერდზე რომ ჩამოვიდე საქართველოში და ისევ იგივე hopefully you know, გავიმეორებ იგივე ხარისხის, იგივე ლამაზი შოუ. მანაზე ომის დაწყების შემდეგ ჩამოვედი საქართველოში საქველმოქმედო კონცერტით. მაშინ ნოე სულაბერიძემ და ირაკლი მაკაცარია მომიწვიეს. კონცერტის შემდეგ ვსაუბრობდით. გიწვევთ საკვამენ ვარსკვლავებში საცეკვაოდ, ასე ვითხრა ნოემ. თავიდან ხუმრობა მეკონა, თუმცა გავიდა დრო. დღეს აქვარდა პირველი ლაივისთვის ვემზადებით. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 4 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჩიზე. ნახვამდის.